საკრებულო მხარი არ დაუჭირა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის გიორგი კირთაძის ინიციატივას, რომლის თანახმადაც მუნიციპალურ აიპებსა და შპს-ებში საკადრო ცვლილებების რეორგანიზაციისა თუ სხვადასხვა სახის გადაწყვეტილებების პროცესებში საკანონმდებლო ორგანოს ჩართულობა აუცილებელი უნდა გამხდარიყო. ინიციატივის მხარდაჭერის შემთხვევაში ცვლილებების ერთპიროვნულად განხორციელება ქალაქის მერს შეეზღუდებოდა. საკრებულოს თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ საკითხი ჯერ უკეთ უნდა მომზადდეს და მსჯელობა შემდგომ გაიმართოს. უმრავლესობის ნაწილი კი ფიქრობს, რომ აღმასრულებელ ორგანოს დამოუკიდებელი მოქმედების შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს. მით უფრო რომ ქალაქის მერი ხალხის მიერ არჩეული პირია. მთავარი არის უბრალოდ ნება, სახელმწიფოებრივი დამოკიდებულება. ერთი მერი გადაწყვეტს, თუ მთლიანი კოლეგიალური ორგანო გადაწყვეტილება უნდა იყოს სამართლიანი და არ უნდა მოხდეს ის, რაც თქვა, თუნდაც მაშინ მოხდა ჩემ შემთხვევაში, როდესაც აბსოლუტურად უსამართლო გადაწყვეტილებაში წაიყოლეს საკრებულოს პირიქით, უფრო უცუდი გააკეთეს. ერმაკოს მარტო არ უნდა ქონდეს გადაწყვეტილების მიღების უფლება დირექტორის მოხსნა დანიშნვაზე და მან თანხმობისთვის უნდა იმართოს საკრებულოს. იგივე პროცედურა უნდა გავრცელდეს ყველა იმ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებზე, რომელიც იქნება აიპებში თუ შპს-ებში მიღებული. ხაბატო ინატო იყო ბიძინა ივანიშვილის კომპანიის დირექტორი. ჩემი აზრით, ბიძინა ივანიშვილი თავის დროზე კომპანიას იყენებდა პოლიტიკური ნიშნით, ეგ ყველაფერი დღეს ძალიან კარგად ჩანს. დღეს ვინაფინანსებს ბათუმის ფლორისა და ფაუნის სამეცნიერო შემსწავლელ ცენტრს, იგივე დელფინარიუმს? კარგად მოვიკითხოთ. როგორც კი ბიძინა მარჩენებში გაიმარჯვა, მაშინვე შეწყვიტა დელფინარიუმის დაფინანსება და ჩამოკიდა ისევ თვითმმართველობის ბიუჯეტს. საწარმოს რეორგანიზაცია ითვლება მხოლოდ და მხოლოდ ორგანიზაციული და სამართლებრივი ფორმის ცვლილება, შერწმა, გაერთიანება, გაყოფა. სხვა დანარჩენი კანონით არ ითვლება საწარმოს რეორგანიზაციას და არ ჭირდება საწარმოს თანხმობა. რაც შეეხება შერწმას, გაერთიანებას, გაყოფას, უნებრივია ჭირდება და ესედაც არის. ჩვეულებრივი საკადრო ცვლილება არ წარმოადგენს რეორგანიზაციას და უნებრივია არ თვითმმართველობის კოდექსი არ ითვალისწინებს ამ შემთხვევაში საკრებულოს თანხმობას.